ახალი მემარჯვენეების ახალი ინიციატივა დავით გამყრელიძე ხელისუფლებას სამუშაო ადგილების შექმნის საკუთარ გეგმას სთავაზობს. სქემა ასეთია. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უმოქმედო საწარმოების ფართი სიმბოლურ ფასად ერთ ლარად უნდა გადაეცეთ იმ კომპანიებს, რომლებიც ყოველ 10 კვადრატულ მეტრზე თითო ადამიანის დასაქმების პირობას დადებენ. დღეს მემარჯვენეების ლიდერმა მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების შემარფერხებელ ფაქტორებზეც ისაუბრა. გამყრელიძის შეფასებით მთავარი პრობლემა საწარმოო ფასზე დაწესებული მაღალი საიჯარო გადასახადია. ჩვენ გვაქვს ესეთი შეთავაზება, ესეთი წინადადება და ვაპირებთ, რომ თავად განვახორციელოთ, თუ ამას დღევანდელი ხელისუფლება არ გაითვალისწინებთ. გავცეთ ეს ფართი, სიმბოლურ ფასად, ერთ ლარად ერთი კვადრატული მეტრი, ყველა იმ კომპანიაზე, ყველა იმ საწარმოზე, რომელიც აიღებს ვალდებულებას, რომ ყოველ 10 კვადრატულ მეტრზე შექმნას ერთი დამატებითი სამუშაო ადგილი.